საგარეჯოსა და მარტვილში ქართული ოცნების კანდიდატები ცესკოში ოფიციალურად დარეგისტრირდნენ. თამარ ხიდაშელმა და სოსო დანელიამ განცხადება პარტიის აღმასრულებელ მდივანთან ერთად შეიტანეს. ირაკლი კობახიძე ოცნების კანდიდატების გამარჯვებაში დარწმუნებულია. შეგახსენებთ, რომ შუალედური არჩევნები 31 ოქტომბერს ჩატარდება. ძირითადი პრობლემები, რაც მოსახლეობას აწუხებს, ეს არის ადგილობრივ დონეზე მოსაგვარებელი პრობლემები, როგორიც არის წყალგაყვანილობა, გაზიფიცირება ცალკეული სოფლების, შიდა გზების მოწესრიგება, ნაგავსაყრელების მოწყობა და ასე შემდეგ. მოსახლეობის მხრიდან დამოკიდებულება საკმაოდ ნორმალურია, ასე ვიტყოდი, და 31 ოქტომბრისთვის ჩვენ ველოდებით დამაჯერებელ გამარჯვებას.